დილიდან სამარშუტო მიკროავტობუსების მოძრაობა შეჩერებულია ბოლნისში. მძღოლები პირად საუბარში არ მალავენ, რომ მათ გადაადგილება ხელმძღვანელობამ აუკრძალა. ადგილზე იმყოფება მეცხრე, არხის, გადამღები, ჯგუფი, ჩემი, კოლეგები, მიზეზების, გარკვევას, ცდილობენ. პირდაპირ ეთერში ბოლნისიდან თამარ გოგესაშვილი გვერდება. თამარ, რატომ აიკრძალა ბოლნისიდან ტრანსპორტის მოძრაობა? ბოლნისიდან თბილისის მიმართულებით დღეს არც ერთი სამარშუტო ტაქსი არ გასულა, კონკრეტულად დაბა კაზრეთის სადგურში, სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით. მგზავრები ტრანსპორტს დილიდან უშედეგოდ ელოდნენ. ჩვეულებრივ ამ სადგურიდან ტრანსპორტი ყოველ 9:30-ში გადის. დღეს დილით კი სადგურის უფროსმა მძღოლები გააფრთხილა, რომ თბილისის მიმართულებით მგზავრები არ გადაიყვანა. სადგურის უფროსს მათთვის არ განუმარტავს რა შეიძლება ყოფილიყო ამის მიზეზი. ჩვენთან საუბარში კი თამაზ რეხვიაშვილი ამ ფაქტს კატეგორიულად თუ არ ყოფს. ჩვენ შევეცადეთ მძღოლებს გავსაუბრებოდით, თუმცა არც ერთი სამარშუტო ტაქსის მძღოლი არ გამოჩენილა ამ დრომდე. პირველი გადის, რომელთანაც მე კონტაქტი მაქვს, ვის 20-25 წუთი, ის არ მოვიდა, ბონისთან მოსულიყო, არ მოვიდა. მერე აღარც მეორეც არ გავიდა, არც მესამე. 10-ნახევრიანი თბილისიდან მოვიდა და გაგვაფრთხილესო, რომ არ გახვიდეს. რატო და ვინ გაგვაფრთხილა? არ თქვენ ხლა მე მუშაობს მასში, სად არის საბა? როგორ აი ამდენიმე ძალიან არის დისპეჩერი, ქვევით იქნება უნდა იმუშაოს. სად არის დისპეჩერი? დაკეტილია, დაკეტილია. რო ავტობუსები გეკუთით, ავტობუსი რატო არ გავიდა? ავტობუსი რატო არ გავიდა? უნდა გასულიყოს წესით, რა ვიცი რა. დისპეჩერი არ და ისა. არ ვიცი ჩაურო ნახო მაშინ. გარდა იმისა, რომ ბოლნისიდან თბილისში არ უშვებენ სამარშუტო ტაქსებს, ასევე ბოლნისის სოფლებში არ უშვებენ ქართული ოცნების მხარდამჭერებსაც, რომლებიც თავიანთი ტრანსპორტით ცდილობენ მხარდამჭერების მობილიზებას, რათა რუსთავში დაგეგმილ აქციაზე ჩაიყვანონ. მადლობა თამარ, ეს თამარ გოგესაშვილი.